მოგესალმებით მეგობრებო, მე გავხდავართ ლუკა ხარაზიშვილი და მე დღეს გასწავლით ამ ვიდეოში თუ რა უნდა მოვიმოქმედოთ, როდესაც ჩვენ მაილზე პაროლი აღარ გვახსოვს, მაგრამ ეს მოქმედებს მხოლოდ და მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ კომპიუტერში გაქვთ ჩამახსოვრებული ეს მაილი და ნამდვილად აღარ გახსოვთ პაროლი და არ არის შეცვლილი პაროლი. კაი, შევდივართ Google-ში, ძალიან მარტივია, შევდივართ სარეგისტროში, აი ეს მაილები მაქვს მე ჩამახსოვრებული აქედან, ზოგზე შეცვლილია პაროლი და ზოგზე არ არის შეცვლილი პაროლი და რომელზეც არ არის შეცვლილი პაროლი, მხოლოდ და მხოლოდ იმაზე მე მიწვდება ხელი, რომ ჩემი დავიწყებული პაროლი ვნახო. ესე იგი, შევდივართ user account-ში, ანუ დაამატე აკაუნტი. და ძალიან მარტივად ხდება ეს ყველაფერი. მარცხენა მაღლა კუთხეში ჩვენ ვხედავთ აი ამ პატარა გასაღებს. და ეს არის პაროლების გასაღები. დავაწვევით ამას, შემდეგ მივცემთ ყველა პაროლს და გადაგვაგდებს შემდეგ გრაფაზე. ანუ აქ რა ხდება ახლა? მე ჩამახსოვრებული მაქვს აი 1 2 3 4 5 აკაუნტი, ერთი Facebook-ის, დანარჩენი Google აკაუნტებია. აქ მიგდებს მაილებს მე, ერთზე არა, იმიტომ რომ დაფარული მაქვს და მიგდებს შესაბამისად პაროლებს. მაგალითად, არ მახსოვს ამის პაროლი, შეგვიძლია დავატოვოთ shows და გამოჩნდება ჩვენ მიერ დატოვებული პაროლი, რომელიც არ გვახსოვს. ძალიან მარტივია ეს და ადვილი, თუ რამით დაგეხმართ ამ ვიდეოში, ეს ვიდეო დავამთავრე მე, იმიტომ რომ ძალიან მოკლე იყო და თუ რამით დაგეხმართ ამ ვიდეოში, გთხოვთ დაასაბსკრაიბოთ და დაალაიქოთ, ასევე კომენტარებში დაწეროთ რაზე დავდო შემდეგი ვიდეო. ისე Clash of Clans-ზე ვდებ ხოლმე ვიდეოებს, მაგრამ ესეთ რაღაცებსაც შემოგთავაზებთ ხოლმე მომავალში შიგადაშიგ. კარგად, გემშვიდობებით. მადლობა.